ალბათ ძალიან ცოტამ თუ იცის, რომ პირველი ავტომატური კალამი ქართველი მილიონერის ჯორჯ კობის, იგივე გრიგოლ კობახიძის სახელს უკავშირდება, რომლის გზაც რაჭიდან თბილისიდან ოდესას, ოდესიდან პოლონეთს, პოლონეთიდან გერმანიას, გერმანიიდან ინგლისს, ინგლისიდან კი უკვე დიდ ამერიკას უკავშირდება, სადაც კობახიძემ დიდი ქარხანა 1919 წელს გახსნა, კომპანია, რომელიც The Kobe Glass Products Company-ის სახელით ოპერირებდა, 24 სახეობის პროდუქციას უშვებდა. მათ შორის სამედიცინო ქიმიური ლაბორატორიული ფანჯრის მინებს, რა გითხრათ, ოთახის გასატიხრ მინებსაც კი. კომპანიის ბრუნვა ჯერ კიდევ 1929 წელს 15 მილიონ ამერიკულ დოლარს უტელდებოდა და წმინდა მოგება 4 მილიონი დოლარი ჯერ კიდევ 30-იან წლებში დაწერა. კრიზისის გარეშე არც კობის ბიზნესს ჩაუვლია. დღეს თუ კომპანიები COVID პანდემიურ კრიზისში არიან, ჯორჯ კობის გამკლავება დიდ დეპრესიასთან მოუწია. კრიზისის გადაგორების შემდეგ ახალი ერა დაიწყო. ჯერი მორი გამოგონებებზე მიდგა, დაიწყო ნაძვის ხის სათამაშოების დამზადება. შეიქმნა ქიმიური სითხით სავსე ელექტროსანთლები, ეგრეთ წოდებული ბაბეი ლამპს, რომლებიც ნამდვილი, ფაქტიურად ნამდვილი სანთლები ჩაანაცვლა. ფერადი მინისგან კი დამზადდა სხვადასხვა ფორმის სათამაშოები, რომელთაც ორნამენტი უწოდა. შინდისფერ ყუთებში ჩაწყობილ 12 ან 24 ცალ სათამაშოს ეწერა კობი, საიდანაც ახალი ბრენდის ისტორიის წერა დაიწყო. მოკლედ, ფაქტია, რომ წარმოშობით რაჭველმა თელმსოფლიოს შობისა და ახალი წლის მნიშვნელოვანი ატრიბუტი აჩუქა. მაგრამ ყველაფერი აქ არ სრულდება. რაჭას დღემდე შობის დღესასწაულის შექმნაში მნიშვნელოვანი კონტრიბუცია შეაქვს. კავკასიური სოჭის გირჩების საქართველოდან ევროპაში გატანა საკმაოდ სარფიან ბიზნესად ჯერ კიდევ წლების წინ იქცა. ევროპელები კი ალბათ ბერმა არც იცის ეს, რომ ახალ წელს სწორედ რაჭული წარმომავლობის ნაძვებით ხვდებიან. წელს ექსპორტზე საქართველოდან 250 ტონა ნედლი გრიჩისგან მიღებული თესლი გავიდა. ვიყენებთ თუ არა სათანადოდ აი ამ მიმართულებით არსებულ პოტენციალს და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ კავკასიური სოჭის გირჩზე მოთხოვნა არ შემცირდეს? ანა ჯოხაძე ცხადია, ვინ თუ არა ის, მან მოიკითხა რაჭული ამბავი. აციმციმებული ქუჩები, საშობაო ბაზრობები და მოფუსფუსე ადამიანები, რომლებსაც ყოველთვის სადღაც მიეჩქარებათ. შობა ამ ყველაფრის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია. თუმცა მსგავს სურათს ყველაზე ხშირად მაინც ევროპის პატარა ქალაქებში ვაწყდებით. ამ დროს აქ უპირობოდ ნამდვილი დღესასწაულია, რომელიც ყოველ ოჯახში მთავარის საშობაო ნაძვის ხის შერჩევით და შეძენით იწყება. შენაძენის გაკეთების შემდეგ უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ განწყობა შექმნილია. მაგრამ ალბათ ცოტამ თუ იცის, რომ შობის დღესასწაულის მთავარი ატრიბუტი იქამდე სანამ ევროპაში ფერადი სათამაშოებითა და ნათურებით აცივცივდება, დიდ გზას გადის და მისი სამშობლო არა რომელიმე ევროპული ქვეყანა, არამედ სულ სხვა ადგილია. ევროპული ნაძვის ხეების სამშობლო საქართველოა, რაჭა. ევროპაში ყოველწლიურად რამდენიმე ათეული მილიონი ცოცხალი ნაძვის ხე იყიდება, საიდანაც დიდი წილი სწორედ რაჭული, კავკასიური სოჭია. სამწუხაროდ საქართველო ამ მიმართულებით მსოფლიოსთვის არც თუ ისე ცნობილია, მაგრამ ფაქტია, რომ უკვე წლებია ევროპის ქალაქებში რაჭული გირჩი ექსპორტზე გადის. მიღებული თესლით კი დანიაში, გერმანიაში, ჰოლანდიაში, საფრანგეთსა და ბელგიაში ბიზნესმენები პლანტაციებს აშენებენ. შემდეგ ყოველწლიურად ევროპელებს საშუბაო ხეებით ამარაგებენ. ყოველ წელს ტრადიციული ყურძნის რთველის დასრულების შემდეგ გირჩის რთველის ჯერი დგება. ამბროლაურის ტყე ივსება ხალხით, რომლებიც გირჩებს, უფრო ზუსტად კი გირჩებში ჩამალულ თესლებს ეძებენ. ამას კი რაჭველები რამდენიმე ათეულ მეტრ სიმაღლეზე სიცოცხლის ფასზე დაკეთებენ. ჯამურად წელს 250 ტონა რაჭული გირჩი მოიკრიბა, რომლის თესლიც სრულად ექსპორტზე გავა. ტონობით ჩვენ ვითვლით გირჩს, მაგრამ ექსპორტზე გადის თესლი. შესამოპოვებული აი ამ რესურსიდან დაახლოებით 25200 კილოგრამზე მეტი
თესლი გავიდა 2015 წელს ექსპორტზე, რომელიც 1.400.000-ზე მეტი ლარის ღირებულებისას შეადგენდა და შედარებისთვის ვიტყვი 2019 წელს ეს იყო 14.964 კილოგრამი თესლი, რომელიც ექსპორტზე გავიდა 1.700.000-ზე მეტი იყო მისი ღირებულება შეფასებული. 2020 წლის 10 თვის მონაცემით ვიცი, რომ 2.300.000-ზე მეტი კილოგრამი არის უკვე მოკრეფილი და რაც საბაზრო ღირებულება ამ თესლისა შეფასებული არის 900.000 ლარზე მეტად. მიღებული მოსავლიდან, რომელსაც ექსპორტზე 8 ლიცენზიანტი კომპანია გაიტანს, სარგებელს ჯერჯერობით მხოლოდ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ნახულობს. 1 კილოგრამზე ექსპორტიორი კომპანიები მოსაკრებელს 60 თეთრს ეხდიან. ყოველწლიურად რაჭული გირჩის ექსპორტიდან ამბროლაურის მუნიციპალიტეტის ადგილობრივ ბიუჯეტში დაახლოებით 150.000 ლარის გენერირება ხდება. თუმცა პრობლემები მაინც არის. არ არსებობს მექანიზმი, რომლის მეშვეობითაც გაკონტროლდება, ვინ რამდენი კილო გირჩი მოკრიფა, რამდენისთვის გადაიხადა და რამდენი გაიტანა ქვეყნის გარეთ. ამიტომ მოსაკრებლის გადახდა ლიცენზიანტის კეთილნებაზეა დამოკიდებული. იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტმა შემოსავალი არ დაკარგოს, ლიცენზიების პირობები და მოსაკრებლის ღირებულება შესაძლებელია. ამ კუთხით ჩვენს სრულად კონტროლს ვერ ვახორციელებთ და ჩვენი მოთხოვნა იყო, ჩვენ წინადადება იყო, რომ ყოველწლიურად აიღოთ, თქვათ, იმდენი რაოდენობა ლიცენზიის, რაც ჭირდებოდა სრულად გადაეხადათ. თანხა და შესაბამისად აღარ დაიმალებოდა, სავარაუდოდ ეჭვიც აღარ იქნებოდა და ალბათ ვერ მოხდებოდა ამალო, ანუ მოკრეფისა და გატანის შორის. აი ეს დანაპირებიც არის, რომ გაიზრდება შესაბამისად კონკრეტულად კილოგრამის ფასი, ლარი მაინც უნდა გახდეს და შესაბამისად ვიქნება მატება. დაახლოებით ალბათ ავალთ 300.000 ლარამდე და თითქმის გავორმაგდება შემოსავალი მუნიციპალიტეტში. პრობლემებზე საუბრობენ თავად კომპანიებიც, რომლებმაც რაჭული გირჩის მოპოვების 10-წლიანი ლიცენზიები ჯერ კიდევ 2009 წელს შეიძინეს. 2019-ში ნებართვებს ვადა გაუვიდა. თუმცა სახელმწიფოს გადაწყვეტილებით მათ ეს უფლება კიდევ 2 წლით გაუხანგრძლივდათ. კომპანია Fairtree-ში ამბობენ, რომ საქართველოში გირჩის თესლის ბაზარი არაკონკურენტული და მონოპოლიზებულია. ტიპიური ეს პროდუქტი, იმიტომ რომ ექსპორტი ხდება საქართველოდან, თუმცა ბაზარი არის ევროპა. ანუ არანაირად საქართველო ბაზრად არ განიხილება საბოლოო პროდუქტისთვის, ხომ? შესაბამისად პრობლემა არის ევროპულ ბაზარზე. იქ არის 17-ად მიწოდება კავკასიური თესლისა ჩვენგან, იმაზე მეტი ვიდრე საჭიროა და მონოპოლისტური სიტუაცია ამბროლაურში. ერთ-ერთ კომპანიას 200 ტონა გირჩი გააქვს, მაშინ როცა საერთო ჯამურა მოთხოვნა ევროპის ბაზარზე სულ 300 ტონა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში პრობლემების საქმის კურსში არიან და ამბობენ, რომ ლიცენზიების გაყიდვის მიზნით მორიგი აუქციონი 2021 წელს გამოცხადდება. სატყეო დეპარტამენტის უფროსი ფორბსის კვირასთან საუბარში ამბობს, რომ უნდა ველოდოთ ცვლილებებს კვოტირების და სალიცენზიო პირობების ნაწილში. თესლის შემგროვებელი კომპანიების წარმომადგენლები საუბრობენ იმაზეც, რომ საქართველო წლების განმავლობაში არსებული პოტენციალის გამოყენება ვერ მოახერხა და შანსი, რომ ამ კონკრეტული პროდუქტიდან უფრო მეტი შემოსავალი მიგვეღო, გაგუშვით. დიდია იმის რისკიც, რომ რაჭული გირჩის თესლის მთავარი მიმწოდებელი თავად ევროპა გახდეს. ნაძვისხის პლანტაციები დანიაში უკვე გააშენეს. რაჭის ტყის მოსავალს ევროპული პლანტაციები სრულად ვერ ჩაანაცვლებენ, ამბობს სატყეო დეპარტამენტის უფროსი კარლო ამირგულაშვილი. მისივე თქმით, საქართველოს ამ მიმართულებით ახალი ბაზრების ათვისება შეუძლია. გვიხსნის, რომ საქართველოს წარმატებით შეუძლია ექსპორტზე რაჭული გირჩის თესლთან ერთად ნაძვისხის ნერგებიც გაიტანოს. ამ მიმართულებით კი საინტერესო ბაზარი მეზობელი ქვეყნებია. მეტი დივერსიფიკაცია მათ შორის აი ამ ლიცენზიების და ასევე ადგილობრივ ბაზარზე და ადგილობრივ დონეზე იგივე სანერგეების მოწყობა და პლანტაციების გაშენებაც იგეგმება და ეს იქნება კიდევ დამატებითი შემოსავლის წყარო. მარტო ეროვნული ბაზარი არა, ასევე ძალიან დიდი ბაზარი არის თურქეთისა და სომხეთის სახით. საწინააღმდეგოს ამტკიცებს სატყეო დარგის ექსპერტი მერაბ, რომელიც ამბობს, რომ საქართველოში რაჭული სოჭის სანერგე მეურნეობების გაშენება არ ღირს. მისი თქმით, ამ კუთხით ნამდვილად საინტერესოა მეზობელი ქვეყნები, საიდანაც მზანაძვის ხეებზე მოთხოვნა ნამდვილად არის. მაგრამ ახალი ნაძვის ხეების ფერმის გაშენებას ჯობია არსებული ტყეების გამოხშირვა მოხდეს, რაც ტყეს გაჯანსაღებაში დაეხმარება და ქვეყანას სარგებელს ექსპორტიდანაც მიიღებს. ამას დრო უნდა დას გამოსტელება და ცოდნა შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ ბაზარი არ გვექნება. გასაღების ბაზარი არ იქნება და მარტო საქართველოსთვის და სომხეთისთვის თუ გაკეთება, ეგეც შესაძლებელია, რომ მაგალითად რო არ შევიდე ტყეში და არ მოვჭრათ, მაგრამ როდესაც არის მოსაჭრები და სავალდებულო, მე ამიტომ გამოდივარ, აქედან გამოდივარ, რომ
ეს ჭრები არის სავალდებულო საქართველოს ტყის მოვლისთვის. ამიტომ ქვია იმას მოვლითი ჭრები. სულ მალე რაჭული გირჩი და მისგან მიღებული თესლი დაპატენტდება. სამინისტროში ამ ეტაპზე ამბობენ, რომ ადგილწარმოშობის რეგისტრაციის პროცედურები მიმდინარეობს, რის შემდეგაც რაჭა პროდუქტის ოფიციალური მწარმოებელი გახდება. პრობლემები კი მრავლადაა, მაგრამ პოტენციალი იმისა, რომ რაჭა საშობაო ნაძვის ხეების სამშობლოდ იქცეს, უდავოდ არსებობს. თავარი ამ უპირატესობის პოზიციონირება სწორი გზავნილებით მოხდეს. რა იცით რა ხდება იქნებ წლების შემდეგ ტურისტები საქართველოს ამ ულამაზეს კუთხეს, სწორედ საშობაო ნაძვის ხეების სამშობლოს სტატუსით ეცესტუმრან. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.